68% აქვს ლაქტოზის მოვლენები, რომელიც წარმოადგენს ადამიანის ორგანიზმში, განსაკუთრებით კი ბავშვებში, არსებული განსაზღვრული ნაერთის, ეგრეთ წოდებული ფერმენტის, კონკრეტული ფერმენტის დეფიციტს. რის შედეგადაც ლაქტოზის ძიშაქრის შემცველი ძის პროდუქტების მიღების შემდეგ ადამიანებს უვითარდებათ ისეთი სიმპტომები, როგორიც არის დისკომფორტი მუცლის არეში, შებერილობა, სპაზმი, დიარეა, გაზების წარმოქმნა. ამ პრობლემის გადაჭრის ერთ-ერთი გზა ძის პროდუქტების ამოღება კვების რაციონიდან. თუმცა გასათვალისწინებელია ის, რომ ძის პროდუქტები შეიცავს სასარგებლო მიკროორგანიზმებს, როგორც არის პრობიოტიკები, რომელსაც გარკვეული როლი აკისრებს ადამიანის ჯანმრთელობაში, როგორიცაა მაგალითად სამი საზიანო მიკროორგანიზმების წინააღმდეგ ბრძოლა. შესაბამისად, ამ სასარგებლო მიკროორგანიზმების უარის თქმა მიაყენებს ზიანს ადამიანის ჯანმრთელობას. ამ პრობლემის გადაჭრის ერთ-ერთი გზა ისეთი არაძის პროდუქტის შექმნა, რომელიც გამდიდრებული იქნება სასარგებლო მიკროორგანიზმებით. ასეთი ახალი პროდუქტი ხელმისაწვდომი იქნება ასევე ვეგან ადამიანებისთვისაც. ჩემი დისერტაციაც ამ მიზნის მიღწევას ემსახურება. სასარგებლო მიკროორგანიზმების გასამდიდრებლად სამიზნე პროდუქტად მიაღწია ვაშლის წვენი. ვაშლი წარმოების მოცულობიდან გამომდინარე მსოფლიოშიც და საქართველოშიც პოპულარული ხილის სამეულში შედის, რაც ხას უსვამს მის მნიშვნელობას ეკონომიკური თვალსაზრისით. ასევე ხილის წვენები მდიდარია სასარგებლო ნივთიერებებით, როგორიც არის ანტიოქსიდანტები, ვიტამინები, აქვს საგემოვნო სასიამოვნო არომატული გემო, რაც იზიდავს ყველა ასაკის ადამიანს. საიდან უნდა მოვიტანოთ აღნიშნული სასარგებლო მიკროორგანიზმები? ვიღებთმანელე რა პრაქტიკაში არსებული მონაცემებით, ვაშლის წვენი გავამდიდრე ავტოქტონური მიკროორგანიზმებით, იგივე წვენში შევიტანე ვაშლისთვის მშობლიური ბაქტერიები. ამ მიზნით გამოყენებული იქნა ისეთი ძემჟავა ბაქტერიების კონსორციუმი, რომელიც აღმაყოფილებდა მასთან პრობიოტიკულ თვისებებს. ეს მოიცავდა კუჭის და ნაღვლის წვენის მიმართ ტოლერანტობას, ანტიბიოტიკებისა და პათოგენური მიკროორგანიზმების მიმართ მდგრადობას. ვაშლის წვენში შეტანილი სასარგებლო მიკროორგანიზმები გადის ტექნოლოგიურ გარდაქმნებს, რაც გულისხმობს მიმდინარეობს ძემჟავური დუღილი, რის შედეგადაც შაქრები იშლება სხვადასხვა ნაერთებად, მათ შორის ორგანულ მჟავებად და უმეტესად წარმოიქმნება ძემჟავა, რაც თავის მხრივ გემოს უცვლის ტკბილი გემოდან, აძლევს უფრო მომჟავო გემოს ვაშლის წვენს. მიღებულმა შედეგებმა დაგვანახა, რომ 80 სხვადასხვა ძემჟავა ბაქტერიიდან შეირჩა ისეთი 4 პრობიოტიკული შტამი, რომელიც აკმაყოფილებს ყველა იმ მახასიათებელს, რომელიც წაეყენება, რომელიც მოითხოვება პრობიოტიკულ მიკროორგანიზმებს. ასევე შესწავლილი იქნა ტექნოლოგიური და ეკონომიკური თვალსაზრისით მნიშვნელოვანი ფაქტორი წვენში ბაქტერიების ცოცხლისუნარიანობის შენარჩუნების ტემპერატურული დიაპაზონი, რაც მნიშვნელოვანია ვაშლის წვენის შენახვის პირობების დასაცავად. მადლობა.